Rusetii aht gomis dresasca ulze Kharkovs, Nikolaevs da Odessas bombav da arian daghupulebi da dajreilebi. Mteli ghamis ganmolobashi tazrebshi zarebi rekda paralelurat ki ismoda gangashis signalis khma. Melitopolis meris ganchadebit rusma okupantebma khalakidan Bulgaretis konsuli gaitatses. Paralelurat Khersonis rayonshi ukrainelebma okupantebisgan gaatavisuples da srulat kontroli damqares ramdenime dasakhlebaze. Chveni korrespondenti Rati Tsoerava unda shemoguertes bolotsnobebit pirdapir etershi gismet Rati. Diah Samitwis Kira ocupandevis, Sisastekis Kidever Tim Scorpli Gahta, Rusebis Taudasmas, Odessa Shichvili, Missi Deda da Bebia M. Scorpnen, Samuel Madganisats, Horrible Sachshi, Ren Mashiro Desats, Rusul Mawiat, Sam Calibris Tipis Raketa, Tamiz Nebit Braul Sartulian Corpus Esrola, Rusetiar Zahd Gomis Games Gacherebula, Odessa Telegamis Ganma Ulubashi Bombeboda, ocupandevis Sahero Erish Sansbau Kalachi, Rada Menis Sisots Clem Scorpla, Zimedaris Tashobuli, Utsam Diat Gilubevi, Isinik. Cașarian gada Juanili. Celdeba Hali cadre birogur da bombes mraval sartuliani corpusi Odessași. Ședegat șenuba practiculat în clienat ganat gurebunia. Nadzir Lebi, Uhmer Toebi. Aseșia pasa Odessaze taudasma Volodimir Zelenski. Șuidi racheta Israelis, aia se tia gdgoma goks. Racheta Israelis mraval sartulian sa tchorebel sahts. Ori racheta ciamuagdit, bolomona se mebit ruada miani da igupa, trametit uoci da șauda. Da gupuleb șoris samitus baușuia, samitus baușui mokles roca, omida itchoez baușui erti tuisiho. Rachte basair tot, nadzir lebi, schoara sahele unde șevorkwa. Schoasit obi ubralod arar sebobs, nadzir lebi arien. Andreev șitki cuela peri pehebzeki, diacair tot ragmerti, hautbat, rapase ulobebze sau robenra rusulim șuidi. Ucrainelebi ar nebdebian, ჩვენ ნამდვილად არ დავნებდებით. Ეს დავამტკიცეთ არა ცარიელი სიტყვებითა და მოწოდებებით, არამედ ვამტკიცებთ ყოველი დღის განმავლობაში, რომელსაც რუსეთის ფედერაციასთან ბრძოლაში ვატარებთ. Ის რაც მათ გააკეთეს, მოკლეს, აწამეს და გააუპატიურეს მცირეწლოვანი ბავშვები. Ყველაფერი რაც მოხდა არის არა ნაციზმის გამოვლინება, არამედ თავად ნაციზმია. Სახელმწიფოს წიგნებსა და ისტორიაში ისეთი სიტყვა დაერქმევა, რომელიც არავის გამოუგონია და რომელსაც ყველა იმეორებს როგორც უკრაინაში, ასევე ევროპაში. Ეს არის რაშიზმი. Rusul Sisastike sucoe mshorbla uras cameti baușui sicoțhle, machoris daigupa, Mariupolis teatris uri ahalgazdam sahiubi, Elizabeti da Sonia, dabombes Nikolaevshi, schrațlis, dabombes Nikolaevshi, schrațlis, pici da ciudmedicilis gogo mshorbnel, clam umzimesia uitareba Mariupolsi, azostalis carhanam, tlianat ganat gurebulia, ocupan de biar cer de bian de arts, și dobian mokalakeb sadzleben kalakidan evacuații sa șoalepas. Mariupolში ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დღე იყო, ყველაფერი განადგურებულია, რაც კი აქამდე აზოვსტალის ტერიტორიაზე არსებობდა, საერთოდ აღარ არსებობს. Ეს ყველაფერი კი იმის შემდეგ ჩაიდინეს, რაც რუსებმა გამოაცხადეს, თითქოს შტურმი არ იქნებოდა. Თქვეს რომ თავს არ დაგესხმებითო და ამ დროს შეტევა აზოვსტალზე მიიტანეს ზღვიდან, ჰაერიდან, ტანკებიდან, ყველა შესაძლებელი ტექნიკიდან ესვრიან აზოვსტალის ქარხანას და ამ ყველაფრის ფონზე ღმერთმა იცის, რას იზამენ ავტობუსები, რომლებითაც თითქოს მოქალაქეების გამოყვანის უფლება მოქცეს. Telegramis განმავლობაში იბომბებოდა ხარკოვის ოლქი და ქალაქი Салтовка. Აქაც რუსული ავიაციის სამიზნე საცხოვრებელი ზონები და მშვიდობიანი მოქალაქეები გახდნენ. დაღუპულია სულ მცირე 5 ადამიანი, კიდევ უფრო მეტია დაშავებულების რაოდენობა. Ისინი განუწყვეტლივ ბომბავენ ამ ქუჩას. Სახლი მთლიანად განადგურებულია. Ისინი არ გვაძლევენ სიმშვიდის უფლებას. დღესასწაულებზეც კი არ ჩერდებიან და ბომბავენ. Რა უნდა ვთქვა, უმია, არ ჩერდებიან. Არ ვიცი რას გვერდჩიან. Ესაა რუსული სამყაროს სახე. Ჩვენ უბრალო ხალხი ვართ. Სახლიდან სამსახურში ბრუნდებით, მეც არაფერს ვაკეთებთ. Ამ ყველაფერს არ მოველოდით, მაგრამ ეს ყველაფერი ჩვენ თავს ხდება. Აქ ცხოვრობ, ისე შემეშინდა სიკწილს თვალებში ჩავხედე. Ნაძირლები პარალიზებას გადაურჩი, მინები მთლიანად ჩაიმსხვრა. Kasul Games იბომბებოდა ქალაქი დნეპრი და ნიკოლაევი, ვრცელდება კადრები, სადაც ჩანს აფეთქებები ქალაქის ცენტრში. Ოკუპანტები განსაკუთრებით გააქტიურდნენ სამხრეთ და აღმოსავლეთ ფრონტზე, სწორედ დონბასი და სამხრეთ უკრაინაა პუტინის სამიზნე. Ავიაცია აქტიურად ბომბავს ქალაქებს, თუმცა არტილერია წინ მაინც ვერ მიიწევს. Უკრაინელმა სამხედროებმა ხარკოვის ოლქში, ქალაქის ჩრდილოეთით რუსული შენაერთები განდევნეს ბეზრუკის, სლატივნოს, პროდიანკასა და დერჩაგევის დასახლებებიდან. Mariupolis მიმართულებით მტერმა განაგრძო სროლა და ბლოკადა ჩვენი შენაერთების წინააღმდეგ აზოვსტალის რაიონში. Ისინი ახორციელებენ საჰაერო დარტყმებს, მათ შორის შორმაძილზე მყოფი თვითფრინავებიდან. რკინიგზის გამოყენებით მტერი ცდილობს ჯარის ლოჯისტიკის შექმნას. მტერი აგრძელებს ოკუპირებული პოზიციების დაკავებას ზოგიერთ რაიონში, ცდილობს ტაქტიკური სიტუაციის გაუმჯობესებას. ოკუპანტებმა გააძლიერეს შეტევითი და თავდასხმების ოპერაციები სევეროდონეცკის, კურახოვისა და პოპასნიანსკის რაიონებში.
Melitopolidan, რომელიც ახლა ოკუპანტებს აქვს დაკავებული, გადასებულია ბულგარეთის საპატიო კონსული და ამ დრომდე უცნობია მისი ადგილსამყოფელი. Ეს ქალაქი ოკუპანტებს უკვე კვირებია დაკავებული აქვს და ადგილობრივებსაც ტერორში ამყოფებენ. Არაძლევენ მელიტოპოლის დატოვების საშუალებას და ერთადერთ ალტერნატივად სთავაზობენ გადავიდნენ არექსიებულ ყინიმში. Მთელი ქვეყნის მასშტაბით 50-ზე მეტი ჩემი კოლეგა გაიტაცეს. Ახლა 29 მათგანი ოკუპანტის ტყვეობაში რჩება. Რაც შეეხება აქტივისტებსა და ბიზნესმენებს, ოკუპანტების უწყვეტი პრაქტიკაა, რომ იტაცებენ ყველას, ვისაც საკუთარი აზრი და პატრიოტული განწყობები აქვს. Რამდენიმე საათის წინ ცნობილი გახდა, რომ მელიტოპოლიდან გაიტაცეს ბულგარეთის საპატიო კონსული. Ოკუპანტები ადგილობრივ მაცხოვრებლებს ქალაქის დატოვების საშუალებას არაძლევენ. Ბოლო 4 დღის განმავლობაში მათ ევაკუაციის პროცესი ზაპოროჟიეს ოლქისა და ნებისმიერი სხვა მიმართულებით სრულიად დაბლოკეს. Ოკუპანტები მოქალაქეებს მხოლოდ ყირიმში წასვლის საშუალებას აძლევენ. Იზრდება რუსული არმიის დანაკარგები დღეს რუსეთის მიერ უკრაინაში ფართო მასშტაბიანი სამხედრო აგრესიის დაწყებიდან ზუსტად 2 თვე გავიდა და ოკუპანტებმა უკვე დაკარგეს თითქმის 22000 ჯარისკაცი.